Окей, модім нахотите сайт есть Harris Learning Hubs, სასწავლო აპლიკაციები. აქ შეიძლება სხვადასხვა ტიპის თამაშები შეგქნა. ამ კონკრეტულ ვიდეოში ვეკნებია უფრო ზოგად ისაუბარი, რა რა არის ამ საიტზე, რა ფუნქციები არის, ხო? და შემდეგ ვიდეოებში უკვე კონკრეტულად ნახავთ ესეთ უშთამაში როგორ შეგქნათ. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, ალბათ უნდა გადავიყვანოთ ქართულენაზე, ხო? ამის საშუალება აქ არის, რაც ძალიან კარგია. და გავდიაროთ რეგისტრაცია. და შემდეგ ვაჭერს აკ, ახალი ანგარიში შეგქნათ. დააიწყოთ მომხმარებლის სახელი. მერე ელექტრონული ფოსტა დაალთეთ პაროლი და გამოიეროთ ეს პაროლი. დააწერეთ უსაფრთხოების კოდი, ხო? და დავაჭიროთ ამას, ინგლისი შეკნა. ინგლისი შეკნა, ნახოთ როგორი არის, ხო? აქ შეგიძლიათ დაამატებიტ ინფორმაცია, აქ შეგიძლიათ დაამატებიტ ინფორმაცია დაწეროთ დააჭერთ აქ პროფილის რედაქტირება. შეიყვანოთ საჭირო ინფორმაციას, მე დააჭერ შესახვას და შედიათ აკავშირთან გამოსვლა. კი ბატონო, გამოვარეთ ახლა ცავთან თავიდან შესვლა. გამოვაყენოთ ჩვენი შეგვიდა დავწეროთ ან ელექტრონული ფოსტა ან სახელი, რომელიც რომელიც გამოიყენეთ. მე დაჭერ პაროლს. და ამას თუ მონიშნავთ, დაემახსურება და old geo-ზე აღარ მოგიწევთ ახლიდან შესვლა. აუ ეხლა ქთავაზობთ რომ დავწეროთ დამატებითი ინფორმაცია ჩვენი პროფილის შესახებ, ეს შეგიძლიათ გამოაတော့ოთ, აქთან გამოხურეთ ან აქ თუ დააჭერთ, აღარაჩვენებს ამ ამ ფანჯარას, ხო? და ისევ შეხვდებით ჩვენს ანგარიშს. კი ბატონო, ნახოთ ახლა რა კატეგორიები არის აქ. პირველი ეს არის დაანახების დათვალიერება ამ აპლიკაციების და აქ ჩანს სხვა სხვა დაანახთები, რომელიც არის შექმნილი ამ საიტზე, ხო? შეგვიძლიათ ასე ნახოთ სხვა სხვა კატეგორიების მიხედვით. მაგათ შეიძლება ისტორია, იტალიურიენა, ლათინური და ასე შემდეგ. შემდეგი ეს არის დაარტები შევკნა. აგვაქვს ეს სხვა სხვა კატეგორიის თამაში, რომ ისეგვიძლიათან შევკნათ, ხო? და შემდეგ ვიდეოებში ვნახოთ, თორუ ხდება ამ თამაშების შეკნა, ხო? ასე ამ საძზე შეგიძლიათ შეკნათ ვირტუალური клаსი და მისე დავალებებს ახიდეს აპლიკაციები თქვენს მოსწავლეებს, ანახოთ თქვენი მოსწავლეების მიერ შეკნული აპლიკაციები. და ახarys ბოლოში თქვენ მე არ შექმენ დაარტები რომელიც როცა გავაკეთებთ აქ გამოვშდება, ხო? კარგი, ეს იყო ამ ეს ზოგადი მიმოხილვა ამ საიტის, ხო? ახლა დავბრუნდეთ აქ დანარტების შექმნაზე და როცა ახალ ვიდეოს გავაკეთებ ამ რომელიმე კონკრეტულ თამაშზე, ხო? შესაძამის სახელთან მივამაგრებ ანოტაციას და როცა კონკრეტულ სახელს დააჭერთ, ხო, თუ იქნება უკვე შექმნილი ვიდეო, ანოტაციას გამოვშდება, დააჭერთ და გახსნით ახალ ვიდეოს და ნახავთ როგორ კეთდება კონკრეტული ტიპის თამაში, ხო? ამას ახლა ესე დავტოვებ რამოდენიმე წამი. Да, Джорджи Роберт, сулес, иvarphi, спасибо, правда, за вас.